რამდენად არის პასტა კარბონარა ნამდვილად იტალიური წარმოშობის? ამ კერძ მომკვლევრებს შორის კამათი და დისკუსია გამოიწვია. ისტორიკოსი ალბერტო გრანდი ამტკიცებს, რომ ის შეერთებული შტატებიდან მოდის. პირველად კერძის რეცეპტი 1952 წელს ჩიკაგოში გამოქვეყნდა. ბევრი იტალიელი ამერიკაში გაემგზავრა, ასე რომ თითქმის მთელი იტალიური სამზარეულო იტალიურ-ამერიკულია. ამ განცხადებამ რომის პროვინციის მცხოვრებლების აღშფოთება გამოიწვია. ეს გამორიცხულია, შეიძლება ვთქვა რეალურად, რასაც ვფიქრობ. ეს სრული სისულელეა. ამერიკელები პიცას ანანასთან ერთად მიირთმევენ. აი ეს არის მათი სამზარეულო. იტალიის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კერძი, ნამდვილი კარბონარა სოუსი, მხოლოდ სამი ინგრედიენტისგან შედგება. ესენია კვერცხის გული, ღორის ხორცი და ყველი პეკორინო. თუმცა საიდან გაჩნდა ეს იდეა, ამის შესახებ კამათი და დისკუსია კვლავ გრძელდება.